Президенти წასასვლელად ემზადება. ეხა ჩვენ ავალთ კაბინეტში უკანაკარები. იქიდან საიდან ფოთ მინისტრები დადიოდნენ? არა, ცოტა მარტო მედავდნენ. ინტერვიუ მიხეილ სააკაშვილთან. გაიხო ეგრე მითხარ. და ბოლო ინტერვიუ პრეზიდენტთან. აქ როტარ მოიგინოთ ძალიან ხშირად თარაფის არ ვიყენებ. არის რომელიმე ნივთი რომ საქედან წაიღებ? არჩევნების შემდეგ, როდესაც უკვე ინაუგურაცია იქნება ახალი პრეზიდენტის, გაიღვიძებთ და იქნება ძალიან ჩვეულებრივი დღე. თუმცა ბოლომდე შემენარჩუნა, რომ ხალხი რომ ბოლომდე მიყვიროდა, მეჩქობობდა, მაგრამ გიგულავაზე არა ცერემონიული. გეგმოთ, რომ ზურაბადეიშვილი პირველი პრობლემისთანავე, გამოჩენისთანავე გაიქცეოდა. მარი კავრელაშვილზე ნაწყენი ხარ თუ კაპრაზები? დარწმუნებული ხართ, რომ ამჯერად უსაფრთხო თვეულით ხო? რამდენი საათი უნდა ვიაროთ? 35. არა. უკავია ხო? ეს არის სააკაშვილის სიგიჟის მორიგი ნაყოფი. აგერ ყველგან რომ შევდივარ, დავდივარ კაფეებში, დავდივარ იმაში, ამაში, ეგრევე გიჟად გამომაცხდა, რა გიჟი. ჩვენ ისეთ შეს მე დავინახეთ, თქვენ თქვენც არ მიხვედრი ხართ ჩვენ და მე მიხვედრი ვარ და ფები ხალხზე მიდგას. მე სტალინი არა ვარ. შეიძლება ბიზნეს ივანიშვილს რამდენიმე კითხვა დაგისვათ? ბოლოს შეხვედრა გახსოვთ მასთან? ქავატან სანდრაზე ამბობდნენ რომ ის რაღაც გარკვეული პერიოდში შეიძლება შულთან ერთად წავიდეს ჰოლანდიაში. საწოლიო თახი ჩემი ესე იგი ექსკლუზიურად და ეს არის ქვემოთ არის საბოთაშვილ მარათი არჩევნების მერე ამერიკაში მიდიხართ პრეზიდენტი ნანუკა შოუში ოთხშაბათი მალემოვა